მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია, 22 საათი, რაც ნიშნავს იმას, რომ Silk Universalis ეთერში დაიწყო გადაცემა ბეწებ. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი კვირის წინ გადაცემა გასაგები მიზეზების და გამო ეთერში არ გავიდა, ამიტომაც დღეს ჩვენ 2 მარტის გადაცემას ვიხილავთ. ასე რომ ჩვენ ვიწყებთ. საღამო მშვიდობისა. ძიება ცხოვრების გზის ერთ-ერთი ყველაზე რთული, თუმცა ყველაზე ოპტიმისტური პროცესია. ძიება არასდროს გვაძლევს მოდუნების საშუალებას და მიზნისკენ სწრაფვის სურვილს უფრო გვიმძაფრებს. ჩვენ ადამიანები ყოველთვის რაღაცას ვეძებთ, იმიტომ რომ კითხვებზე პასუხები მივიღოთ. ცხოვრება ხომ კითხვებზე პასუხის გაცემაა. ძალიან მინდოდა დღეს ამ თემაზე და ჩემს ემოციებზე საჯაროდ და დიდხანს მესაუბრა, თუმცა ხვალ დედის დღეა. ალბათ ყველაზე ლამაზი დღე მთელი წლის განმავლობაში. და მინდა იმ ასობით ბავშვის დაწერილი და ჩვენ მიერ გაერთიანებული წერილი წაგიკითხოთ. წერილი დედას. გამარჯობა დედა. მე შენი შვილი ვარ. შენ კი ისიც არ იცი რა მქვია და როგორი ვარ. არც მე ვიცი ვინ ხარ, თუმცა ვიცი რომ შენ ყველაზე ლამაზი ხარ. დედა ხომ ყოველთვის ყველაზე ლამაზია. არ ვიცი მეყვარხარ თუ არა. ალბათ მეყვარხარ. როგორ შეიძლება არ გიყვარდეს ის, ვის სხეულშიც ცხრად ვე გაატარე. ვინც ტკივილით სავსე საათები, შეიძლება დღეებიც კიდე. ვინც ტკივილით სავსე საათები, შეიძლება დღეები და თვეებიც კი გამოიარა. და საბოლოოდ გამაჩინა. გამარჯობა დედა. შეიძლება გამყიდე კიდევაც. შეიძლება იფიქრე რომ გაგიჭirdeboda ჩემი გაზრდა. შეიძლება ვინმე გადაგაფიქრებინა. ან სულაც გაიცულა რომ უარი გეთქვა ჩემზე და დედობაზე. გამარჯობა დედა. ძალიან მაინტერესებს ვინ ვარ და რა მქვია. მე ხომ შენს გულში დაბადებამდე შენს მიერ დარქმეული სახელი მერქვა. რა იგრძენი მაშინ, როდესაც გაიგე რომ ორსულად იყავი. ყველაფერი მაინტერესებს. ყველაფერი. შეიძლება ქუჩაში ერთმანეთისთვის გვერდიც კი აგვივლია. შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც მიგზავრია ერთად. ვინ იცის? იცი რამდენი დედა ოცნებობს შვილის ყოლაზე, მაგრამ სამწუხაროდ ღმერთი ყოლას ვერ უკეთებს ამ საჩუქარს. გამარჯობა დედა. მე მადლობელი ვარ ღმერთის, რომ მეც დედა ვარ. ძალიან ლამაზი შვილებით და მინდა კიდევ უფრო მეტი შვილი მყავდეს. იცი ძალიან ძნელია შვილების გაზრდა და აღზრდა. ძალიან იღლები, ბევრს ნერვიულობ, ხანდახან ჭკუიდანაც კი იშლები. თუმცა მათი ერთი ღიმილი და ჩახუტება საკმარისია იმისთვის, რომ ყველა ტკივილი და დახლა დაგავიწყდეს. გამარჯობა დედა. ეცი მე ძალიან კარგი აღმზრდელი მშობლები მყავდა და არასდროს მიფიქრია იმაზე, რომ შენ ზეპნას დავიწყებდი. მე უდარდელი ბავშვობა მქონდა. როგორც შემა აღზელმა დედა მითხრა. მე ძალიან კარგი აღმზრდელი მშობლები მყავდა და როგორც დედა ჩემმა მითხრა, პირველი სიტყვა სწორედ დედა ვთქვი. გონია არ გაპატიებ. გონია ნაწყენი ვარ შენზე. როგორ შეიძლება იყო ნაწყენი ადამიანზე, რომელსაც არც კი იცნობ. გამარჯობა დედა. გილოცავ დედის დღეს. ოღონდ შენი დედის დღეს. იმ დედის დღეს, რომელმაც შენ გაგზარდა. ეს ხომ საზოგადოების მიერ დაშვებული დედების დღესასწაულია. სხვა, დამალული და შეშინებული დედების არა.
დღესასწაულები კლავს. კლავს ნაშვილებ ადამიანებს. ის რაც ხვებისთვის სასიხარულოა, ჩვენთვის უდიდესი ტკივილის მომტანია. ჩვენთვის, ვინც დაბადებამდე შეუბღავლეთ პატიოსანი ოჯახის სახელი. ჩვენთვის, ვინც შევძელით და მაინც გავჩნდით. გამარჯობა დედებო. თქვენ ახლა თქვენი მაძებარი შვილების გოდება მოისმინეთ. ამ წერილებიდან ერთ-ერთი პატარა მონაკვეთის ავტორი დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ამჯერად სტუმარი გიგა გელხვიძეა, რომელიც დღეს არის სტუმრის აპლუაში, თუმცა არის ჩვენი ჟურნალისტი. ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან თემებზე მუშაობს, მაგრამ სანამ უშუალოდ კონკრეტულად შენ ნამუშევარზე გადავალთ, მანამდე აუცილებლად უნდა შევეხოთ შენ ისტორიას. გაირკვა, რომ შენს ჩვენ ბეც ატარებ, ასე ვთქვა, და იმ 10000-ობით ბავშვის რიგებში ხარ, რომელიც გააშვილეს. მიუყვეთ თავიდან, მაშინ, როდესაც იქიდან, როდესაც გაიგე, რომ იყავი აყვანილი. როდის მოხდა ეს? ეს მოხდა ზუსტად მე-5 კლასში ვიყავი, როდესაც ეს გავიგე. აი, სტანდარტულად როგორც ხდება, მეზობლების დავა იყო რაღაც და ნუ დედაჩემს ერთ-ერთმა მეზობელმა რაღაც წამოაწახა, რომელიც საერთოდ ვერ მივხვდი მაშინ რაზე იყო საუბარი და რას ამბობდა. რაღაც პერიოდი გავიდა, მე მამა იმყოფდა რუსეთში, ჩამოვიდა, იყო ეს თქვა საქმის გარჩევის ამბავი და აი იქ მოვისმინე უკვე რეალურად ეს ამბავი, რომ მე ვიყავი აყვანილი. და როგორი თან როგორი გზნობა მქონდა, იცი, აი არ მქონია რაღაც განცდის მომენტი, რაღაც იმ მომენტში ძალიან კარგად ვიგრძენი თავი. რატო? ალბათ იმიტომ, რომ რაღაც რაღაცები მარტივად გავიაზრე, ნუ არ იყო მარტივად გასაზრებელი, მაგრამ უცებ ანუ ჩავფიქრდი და გავიაზრე ის მომენტი, რომ მე შეიძლება საერთოდ არ ყოფილიყავი. ჩემების მიმართ კიდე უფრო მეტი სიყვარულის გზნობა წამოვიდა, ვიდრე ეს აქამდე იყო. თუმცა, რა თქმა უნდა, გამიჩნდა სურვილი მაშინვე, რომ რაღაც უკვე გამერკვია. ეს საუბრებს შობლებსთან საუბარსაც შეეხება, აი წარმოიდგინე 23 წელს ვიყავ, როდესაც დედა მითხრა რეალურად, რომ მე ვიყავი ნაშვილები. მანამდე არ მეუბნებოდა, იმიტომ რომ მისთვის ეს იყო რაღაც ტკივნეული თემა და ქონდა შიში იმის, რომ შეიძლება ავდგე და წავიდე სახლიდან, ან რაღაც მსგავსი რაც ხდება ყოველ ხშირ შემთხვევაში ხოლმე და მეც არ მეუბნებოდი, რომ ვიცოდი. ეს როგორ გითხრა, ეს არის ჩვენთვის საინტერესო, რამ გადააწყვეტინა შენთვის ამხელა საიდუმლოს თქმა? აი ერთ დღეს, აი ჩვეულებრივი დღე იყო, არაფერი განსაკუთრებული, რაღაცა საუბრობდით სახლში და უბრალოდ გადაწყვეტა მითხრა, რაღაც უნდა გითხრა. ანუ მე ვთვლი, რომ ეხლა არის ზუსტად ის დრო, რომ მე შენ რაღაც უნდა გითხრა. ზუსტად ვიცოდი, რას მეუბნები. და ძალიან სმარტივად დავსხედით, ვისაუბრეთ და ძალიან რთული იყო იმ განცდების მოსმენა იმ მომენტში, დაც რასაც მეუბნებოდა, იმიტომ რომ დედის. კი, წარმოიდგინე, რომ მე ვიყავი ოჯახში ასე მეორე შვილი, რომელიც აიყვანეთ, თო რაღაც მოხდა და ის პირველი შვილი, რომელიც ყავდა თაყვანი, რაღაც წაართვეს, თუ ეგეთი ისტორია იყო და ვინც წაართვა? ვიღაცა, ვინც ბიოლოგიურმა. არა, არა, სხვა. რომელმაც სავარაუდოდ რაღაც ალბათ მეთან ხა გადაიხა და ესეთი ამბავი იყო, ანუ დეტალურად მანდ უკვე აღარ ჩავსულა ციხმისეულად, თუმცა იმიტომ რომ მქონდა ძალიან დიდი განცდები. იცი რა მომენტი ქონდა, რომ ისე გამზარდა, რომ ყოველი ავტომანქანის საბურავის ხმა ქუჩაში მისთვის იყო ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეგონა, რომ მას შეიძლება კიდე წაართვან შვილი და ესეთ განცდებში გამზარდა და აქედან გამომდინარე მე არ მქონდა მომენტი იმის, რომ რატო არ მითხრა აქამდე გხვდებოდი. ჩემი ქუჩაში გასვლა იყო, რომ ყოველ 10 წუთში უკვე მიძახოდა, რომ სახლში მოდი იმის შიშით, რომ ვიღაცამ რაიმე არ უთხრას და როგორ შეხვდება ამ ყველა. ზღუდავდა იმის ეს თითი. ზღუდავდა ამ კუთხით, რომ მიცავდა რაღაც გარე, ანუ ვიცი, ცუდი ენემისგან, ესე ვთქვა, რომ მე არ გამეგო ეს და ცუდად არ მომხდარიყო ჩემთვის ამის აღქმა. მისი ემოცია რა იყო, როდესაც გაიგო, რომ შენ ვიხანე იცოდი ამის შესახებ? მისი ემოცია ის იყო, რომ რაღაც მოჩი გავჩუნდით და вот ჩავეხუტა, ჩავეხუტე მეც ძალიან ბევრი იტირა ზოგადად და ჩემთვის ეს იყო ძალიან რთული მომენტი, იმიტომ რომ დედაჩემის ცრემლები ჩემთვის ძალიან რთულად აღსაქმელი იყო. ის ყო ადამიანი, რომელიც ჩემთვის იყო აბსოლუტურად ყველაფერი, ყველაზე მაგარი მეგობარი, ყველაზე მაგარი დედა და მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ამ ადამიანებთან გავიზარდე.
ანალოგიური სხმა შემიძლია მამაზეთაც. მოგიყვები იმ პერიოდს, გავიდა წლები რაღაცა. და ამ წლების მანძილზე მოხდა ისე, რომ თანდათან უკვე გამიღრმავდა ის მომენტი, რომ მე უნდა ვიპოვო ეს ბიოლოგიური მშობლები და დედამ ერთხელაც მითხრა, რომ შენ ხავს დაძმა. ანუ ადამიანები რომ ძალიან მინდა ხოლმე რომ გვერდით ყავდეს, ვიმყავს ძალიან ბევრი მეგობარი და ყოველთვის რომ ისინი ჩემ გვერდით იქნებიან, მაგრამ სხვა განცდაა, როცა იცი რომ ის შენ ის ისლა ხორცია და სხვა დამოკიდებულება შეიძლება იყოს. შეიძლება მე ვხვდები მათ ქუჩაში სადღაც ყოველდღიურად. მე უბრალოდ ერთ რაღაცის თქმა მინდა, რომ აი ეს ადამიანი ეხლა თუ მისთვის ნაცნობია ისტორია, მან როგორ გააჩინა შვილი ბაღდადში. ბაღდათის სამშობიეროში, რომელიც ბაღდათის სამშობიეროში 1992 წელს და ეს როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ეს ყო აპრილის თვე. ერთ-ერთი რაც მინდა ვთქვა, ეს არის, რომ თუ ეხა მიყურებს და მისთვის არის ნაცნობი ეს ისტორია. იცოდეს, რომ არ ვეძებ იმისთვის, რომ დავსვა ზედმეტი კითხვები, რატომ? ან ჩემთვის მე არ მაქვს მისდამი კითხვა, რატომ? მოდი აი იქ მიმართე. ხო, მე არ მაქვს კითხვა, რატომ? და მე არ ვკითხავ არასოდეს რატომ გააკეთა ეს. ერთ-ერთი რიცხვაც მინდა რომ ნახო, ეს არის რომ უთხრა მადლობა იმისთვის, რომ გავიზარდე საოცარ ადამიანებში, მყავს საოცარი მშობლები, დედა უკვე აღარ მყავს, თუმცა ის ყოველ ჩემთან არის და ამისთვის მინდა რომ უთხრა მადლობა და აქვე მინდა უთხრა კიდე თითოეულ იმ ბავშვს, ვინც იცის მსგავსი ისტორია თავისი, რომ არასოდეს არ დაიხიოს უკან რაღაცისთვის, ეძებოს და არასოდეს არ კრას ხელი იმ ადამიანებს, ვინც ის გაზარდა. საკანონმდებლო დონეზე სხვა რაღაცის შეცვლა უნდა მოხდეს პირველ რიგში იმ რაღაცის, რაზე ჩვენ გააკეთეს სიუჟეტი და მოდი ამაზე მოგვიყევი ხა და ჩვენ მაყურებელს მოუყევი. ეს არის მე ვფიქრობ ესეთი სენსაციური მასალაა ნამდვილად და დარწმუნებული ვარ რომ ამ ვიდეოს და ამ სიუჟეტს ეკნება ძალიან დიდი გამოხმაურება, იმიტომ რომ ვინც ნახა ჩვენი წინაგადაცემა ძალიან კარგად იცის ამბავი თუ რა ხდებოდა 80-90-იან წლებში ჩემთვის არის შაუბნელი წლები. არა მარტო, მანამდეც ხდებოდა. მანამდეც, თუმცა ამ პერიოდში რაღაცა უფრო ისეთი ამბავი იყო და მოკლედ რეალურად ადამიანები აჩენდნენ შვილებს, უცებ მე გებულობდნენ რამოდენიმე წუთში, რამოდენიმე საათში, რომ ბავშვი აღარ არის გარდაიცვალათ. ყველაზე დიდი ტრაგედია ის იყო, რომ შობლებს არ ჰქონდათ თავიანთი შვილის დატირების საშუალებაც კი. იმიტომ რომ ვიღაც ეუბნებოდა, რომ ჩვენ ამას ჩვენი დაგვძალავთ და ეს სასაფლაოები რაღაც იყო ან სამშობიაროს ეზოებში, ან სადღაც ერთი კონკრეტული ადგილი იყო აღებული, რომელიც ჰქონდა შესყიდული ამ კონკრეტულ სამშობიაროს და აქ იყო შვილ ბავშვთა სასაფლაო რეალურად. ნუ ჩვენც ავდექით და გავყევით ამ კვალს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიკავშირდებოდა. მივედი თითქმის ყველა სამშობიერო სახლში, რომელიც არის მოქმედი თბილისში, ან ყოფილი სამშობიერო სახლი და იმის ტერიტორიაზე დღეს რაღაც სხვა არის გაკეთებული, გამოვკითხეთ ძალიან ბევრი ადამიანი ქუჩაშიც და ყველაზე რთული იყო ის, რომ აი მეტ პერსონალი, ვინც მუშაობდა ამ სამშობიერო სახლებში, რომელიც რეალურად ყველაზე კარგად უნდა იცოდეს, სად მიდიოდა გარდაცვლილი ბავშვების გვამები, ხო? გითხრეს, რომ არანაირი მსგავსი ფაქტი არ ყოფილა. ანუ ამით იმის თქმა გინდა, რომ თბილისში და არა მარტო თბილისში არც ერთ სამშობიაროს სასაფლაო არ ქონია. არც ერთ სამშობიაროს სახლის ეზოს არ ქონია სასაფლაო და გარდა ამისა უფრო მეტი არც ერთ სამშობიაროს სახლს სასაფლაოს მიმდებარე ნებისმიერ ტერიტორიაზე თბილისში არ ქონია აღებული გამოყოფილი მიწის დაკვეთი, სადაც დაიკრძალებოდა ეს ბავშვები. დანარჩენს უფრო მეტ შეიძლება ჩვენი სიუჟეტისგან. მადლობა გიგა. ნახოთ სიუჟეტი და შემდგომ უკვე ის მშობლები შემოგერთებიან, რომლებიც ამ უდიდესი ტყუილის მსხვერპლი აღმოჩნდნენ. ამ ადგილას იყო ადრე სამშობიარო სახლი. აი თუ ქონდა ამ სამშობიაროს თავისი სასაფლაოს ტერიტორია ესოში. არა, არ მახსოვს ეგეთი. ამ გამიგია რაღაცა. რა არ ვიცი ეგეთ. არა, აქ არ ვიცი, არ გამიგია. ასე ქლოს ვიცი, ამ ტერიტორიაზე სად არის თუ.
და აი სად გძალავდნენ მაშინ იმ ბავშვებს, რომლებსაც არ ატანდნენ მშობლებს და ეუბნებოდნენ, რომ გარდაიცვალნენ, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია. ნუ იგზალებოდა საავადმყოფოს ტერიტორიაზე და სა ბავშვებით? კი. აქსადმე სასაფლაო არასული. ხარდა ეგეთი რამე ცხოვრებაში არ გამიგია. ეგეთი რამე პირველად აუბრები თბილისში, კაცი ეგეთი რამე მე არ მსვენია. საფლავოს ტერიტორიაზე, როცა ეუბნებოდნენ რომ აი ბავშვი გარდაიცვალა, ჩვენ დავგძალავთ, სად გძალავთ? არა კაცო, იმაში პირდაპირ დამგძალები უროში, ჩემო კარგო, იქ სად აკეთებდნენ? აქ იქ, ეხა მე მესამედან ვარ წამოსული, მეორედან ძალი. იქ ადგილზე არ სად არ ხდებოდა ეს. მშობლები ამბობენ რომ არ გვატანდნენო ბავშვებს. მე რატომ მეუბნებოდნენ რომ ჩვენ გვწარვავთ და არ გატანდნენ? თანსახად შემიძლია გიპასუხოთ რომ არც ერთ სამშობიერო სახლს სასაფლაო როგორც ესეთი არ ქონია. სხვადასხვა სამშობიაროებს სხვადასხვა სასაფლაოებთან ხონდათ ხელშეკრულება, თუმცა ვერ ვნახეთ. მაგას უფრო დაჟუსტებით გეტყვით მშობლებს აკეთებენ. რა მიყავდა მშობელში? ხო იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ეგარი იურიდიული საკითხი. პირველი უნდა გაარკვიოთ იურისტი უნდა ნახოთ, იურისტი. 90-90-იან წლებში ესე საქალაქო სასაფლაოსთან ხელშეკრულება ჩემი ინფორმაციით არ გვქონდა. ამჟამად ჩვენ გვექონდება, ჩვენ დაქონდებარებაში არის 56 საქალაქო სასაფლაო. გამოყოფილი ესე კონკრეტულად ცალკე მდგომათ არ არის ესეთი საქალაქო სასაფლაო ჩვილი ბავშვების დასაკრძალად. ამჟამად გვაქვს ხელშეკრულება რამდენიმე სავანტყოფოსთან, საიდანაც გაგვაქვს ჩვენ ნარჩენები. სამშობიარო ნარჩენები მათ შორისაც, ეს არის ველი საქალაქო სასაფლაო, სადაც იგზალება ეს ფუთებით ნარჩენები. გიგა, ძალიან დიდი მადლობა სიუჟეტისთვის და ესეთი ინფორმაციის გამოძიებისთვის. ამჯერად ჩვენთან სტუმრად არიან ის ადამიანები, რომლებიც ათასობით დედების ხვედრს იზიარებენ და მამებისაც, რომლებსაც უთხრეს, რომ ბავშვი გარდაიცვალა და რეალურად ბავშვი არავის უნახავს, მამა, რომელიც წლებია უშედეგოდ ეძებს შვილს. მოგლეთ, ჩემი ისტორია არის შემდეგნაირი. 2000 წლის 28 ივნისს შეგვეძინა მეორე გოგო. მეორე დღეს მივდივარ რომ გავიგო ბავშვის მდგომარეობა და შესაბამისად დედის მდგომარეობაც. და მაშინ მოგახსენებ 2000 წელს ახლა მობილური ტელეფონები ძალიან იშვიათი იყო და ძალიან ძვირი ფუფუნება იყო. არამიშვეს რა. არამიშვეს მეორე სართულზე თუ არ ვწდები. და მიზეზი იყო ის რომ ბავშვი არის ინკუბატორში რა უბრალოდ და არის რა პრობლემა ქონდა? მითხრეს ფილტვის, ანუ სალი ფილტვი არ ქონდა გახსნილი. ვისაუბრე მკურნალექიმს, ვინმე პაატას გვარი არ მახსოვს. იმანაც იგივე დამიდასტურა. მოვიკითხე, ანუ ვინაც სამშობიარო ეს ექიმი, გინეკოლოგი ხო? და მეუბნები ეგეთ რაღაცას. შობიარობა ჩაიარა ძალიან კარგად. დედაც თავს გზნობს და იდეალურად ბავშვმაც იტირა. ანუ შვილო, აი ბავშვს პრობლემა არაფერი არ ქონია. ამას იქით რა მოხდა, მე ამაზე პასუხისგებელი არ ვარ და ვერაფერს ვერ გეტყვია. ვე ნახეთ ბავშვი. ანუ დაზუსტებით ისიც ვიყავდა. კი, ამის მე შემდეგ კი ერთხელ ამიშვეს, ერთხელ ამე და მაჩვენეს ინკუბატორში რომ ბავშვი რა და ერთი კვირის განმავლობაში მივდიოდი, ვაკითხავდი ეს საფენებს მიმქონდა. მომნათლე კიდევაც გუდელი მივიყვანე, ნათლები მივიყვანე, მომნათლე, მაგრამ აი ახლა და ახლა რო გვდები ბავშვი ხდებოდა სულ ერთი და იგივე მდგომარეობაში რა. აი ხო ჟანგვადის ქვეშ იყო, ანუ თვალები, აი რო ვაკვირდები, აი ახლა რო ვიხსენებ ხოლმე, ხო აი იქაც ერთი ორჯერ ყოს ნანახი რა ბავშვი, ორჯერ ამიშვეს მაჩვენეს ბავშვი. აი თითქოს ეძინა, არ ვიცი ახლა მაგას ვერ გეტყვით რატო იყო ესე, მაგრამ მაშინ ეჭოდაც არ ანუ
არ მომსვლია რომ რაღაცას მაქინაციებს შეიძლება ქონება დაადგილი. მეორე დღეს თითქოს უკეთესობა დაეთყო და მესამე დღეს და მეოთხე დღეს მივდივარ და მეუბნებიან ბავშვი გარდაიცვალა. წამოვედი ახლა როგორც წესი არის და დავასაფლავე, ანუ როგორც ახლა ტრადიციულად არის ბებია ჩემის დედის გულზე დავასაფლავეთ. ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენე ის, რომ ის ბავშვი შეიძლება ჩემი არ იყოს. შარშან 27 აპრილს დავდე პოსტი რა ჯგუფში და ეს ისტორია მოუყები ყველაფერი რაც იყო როგორც იყო და ჯგუფის წევრმა ერთ-ერთმა ქალბატონმა ჩამიგდო ეგრეთ წოდებული ლინკი მესენჯერში რომ წაიკითხე აუცილებლად. იქ კითხულობ ესეთ ისტორიას. სალამი ყველას. დავიბადე ამა და ამ წელს, ზუსტად ერთი და იგივე ისტორია, დავიბადე ამა და ამ წელს, ოღონ არა 28 ივნისი, 29 ივნისი. პირველ სამშობიაროში, როგორც მითხრეს მშობლებმა გამყნო, უკვე სტანდარტული ისტორია იწერება აი. და რატო დავიჯერე ახლა ამ ბავშვის ისტორია, რომ ეს გვარს მეუბნება? ვის გვარს? ჩემ გვარს. თქვენი გვარი გითხრა? ჩემი გვარი მითხრა. კი, აი ეს ყველაფერი შენახული მაქვს ეს სკრინები. სად გაიზარდა მითხრა? მერე ძალიან უცნაური რაღაც მოხდა. მას შემდეგ, რაც თქვენ დაახლოებით ერთი თვე იკონტაქტეთ და უკვე შეთანხმდით, რომ ერთმანეთი გენახათ და გაგეკეთებინათ გენეტიკური კვლევა, ეს გოგო გაქრა. საერთოდ გავიდა კონტაქტიდან, დაგბლოკად ყველგან და უეცრად განაცხადა თქვენთან ურთიერთობაზე უარი. ეხლა რა საპირებთ? ხო, არ ვიცი, აი ჯერ არა ვარ ჩამოყალიბებული, რას ვაპირებ, თუმცა დანებებას ნამდვილად არ ვაპირებ. თქვენ გენეტიკური ტესტი გაკეთებული გაქვთ? არა. ჩვენს დაგეხმარებით ისუამ მდგომლებს. ხო, კი ბატონო. თუმცა მაინც სავარაუდოდ ეხლა ჩვენ სიმართლეს ვერ ვიპოვით, სანამ პირადად არ ვნახავ და ჩვენ გვპირდებით რომ თქვენი სურვილი თუ იქნება ისუამ მდგომლებს. კი, კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი იქნება თქვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციებს თუ შევაგროვებთ, ერთად გავიგლით, შევაჯერებთ და ამის მიხედვით შეგვიძლია უკვე სამოქმედო გეგმა წარმოთქვა. კი, ბატონო, ინფორმაცია მე შემიძლია. ხო, აი ნატალი უსტარაშოთან უნდა გადავიდეთ ჩვენ ეხა კითხვით. გადაცემის შემდეგი სტუმარი უნდა წარვადგინო, ნატალი უსტარაშვილი, რომელიც ანალოგიურ ტკივილს ატარებს თქვენ ისტორია რო გაგვიზიაროთ. მოგესალმებით. ჩვენი ისტორია დაიწყო 1992 წლის 5 მაისს კამოს ქუჩაზე მეორე სამშობიარო სახლში შემიყვანეს ტკივილებით. Ну, მიჩოლაბრი მიიღეს როგორც მშობიარე, შეგხვდა იქ ახლობელი დედამთილის ნაცნობი მეგობარი, ბავშვობის მეგობარი ქალი. ამ სამშობიაროს დიასახლისი იყო ეს. საშინელი ტკივილები მქონდა. და სასწრაფოდ ამომიყვანეთ მესამე სართულზე, უნდა საკეისრო გავაკეთოთ. ამიყვანეს მესამე სართულზე, აი სასწრაფოდ ზოგი რომ ფანჯარას ხურავდა, ანუ რაღაც ძალიან დიდი ორომტრიალით. მომცეს ნარკოზი და გამიკეთეს საკეისრო. ნარკოზიდან გამოვედი, მოვიკითხე ბავშვი, ხლა ხელზე დავიხედე და არ მქონდა სამაჯური. შემოვიდა ერთანი და ვთხოვე რომ ბავშვი მომიყვანე. და მეუბნება რომ თქვენი ბავშვიო გადავიყვანეთ ბავშვთა საავადმყოფოშიო. ბავშვი როდის გადაიყვანეს? მე უკვე მითხრეს მეორე დღეს ეს, მაგრამ ეს უკვე ტყუილი იყო. კი, ეს რეალურად ჩემს დედამთილისთვის უთქვია. აი ეს ქალბატონი ჩასულა და უთქვე რომ ბავშვი დაგვიანდა საკეისრო და ბავშვი ვერ გადავარჩინეთ. რა ვიცი, ხო ჩემ დედამთილს ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდიო ესეთ რაღაცას და მე ესეთი მეგობარი მაინც ახლობელი რო ძალიან ისე ვიყავითო, ვერ წარმოვიდგენი თუ ესეთ ტყუილს მეტყოდაო. ორი კვირის შემდეგ ჩამიყვანეს ისევ პირველ სართულზე. ეს ყოფილა ობსერვაციული განყოფილება. და აი იქ გავიგე რომ ბავში დაღუპილია. აი თქვენი მეშვეობით დავიწყე ახლა ამ საბუთების გამოძიება. დავწერე ეს განცხადება, ნუ მომივიდა პასუხი, რომ ბავში წერია. არ ვიცი, ეს რა წერია იქაც. სად რაღაცა რუსულად ნაწერ დაბეჭდილ ფურცელზე არის მკვდარი. მაგრამ ბავში ცოცხალი წერია 25 რიცხვის ჩემი გამოწერის დღეს. ანუ როგორ ვერ მივხვდი, დაბადების დროს წერია მკვდარი და თქვენი გამოწერის დროს წერია ცოცხალი? კი. ესაბუთი რომ ავიღე, მოვითხოვე, მერე მომეცით გარდაცვალების ცნობა ბავშვის. მომიტანეს მოწმობა, კურიერმა მომიტანა მოწმობა და მოწმობაში არის: მე ვწერი ვარ მეუღლის გვარზე.
და მამა ჩემი ყავს მამად ჩაწერილი. კარგით, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთ სტუმართან გადავიდეთ. მე ვეძებ საჩხერის საავადმყოფოში დაბადებულ ტყუპის ცალ გოგონას, რომელიც არის დაბადებული 1981 წლის 2 ივნისს. ეს არის მისი ტყუპის ცალი? არა, ეს არის დედა. დედა, აი ეს არის ტყუპის ცალი. დიახ, აი ეს არის ტყუპის ცალი. აი ეს გოგოც ტყუპის ცალი. მოკლედ დაიბადა ტყუპები. თქვენმა დედამ თილმა? დიახ, ჩემმა დედამ თილმა იმშობია რა ტყუპებზე. და როგორც მაშინ ეგრე ხდებოდა, რომ სამი დღის მერე მიყავდა დედასთან ბავშვი, მიიყვანეს ბავშვი მხოლოდ ერთი. რომ მკითხა მეორე რატომ არ მომიყვანეთო? აქვს საყლაპავი მილის შევიწროებაო და პიპეტკით ვაჭმებთ საჭმელსო. ორივე გოგონა იყო? კი, ზუსტად იცით. ყოველ შემთხვევაში ჩემი დედამთილი ეგრე იძახის, რომ იყო ორივე გოგონა და დაბადებისას ყვირილიც ჩვეულებრივად გაიგონა. ორივე ბავშვი? დიახ, ორივე ბავშვის. შემდეგ მიუყვანეს მესამე დღეს ძუძუზე ერთი და რომ მოიკითხა მეორე რატომ არ მოიყვანეთო, ეგეთი პასუხი გაცეს, რომ აქ საყლაპავი მილი შევიწროება და იქნებ წამალი ესაჭიროება და იქნებ წამალი მოგვიტანოთო. ოჯახის ბებია იშოვა, ეგრეთ წოდებული ებრაელებიდან. წამალი მოიტანა, ბავშვი უკვე დაიღუპაო. მოდით ისიც ვთქვათ, რომ არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, როდესაც თქვენი მულის მსგავსი გოგონა, ვთქვათ, თქვენი მული შეეშალათ ვიღაც გოგონაში. კი, ყოფილა. იყო არაერთ შემთხვევა და ამბობენ, რომ ერთ-ერთ გოგოს, რომელიც ცხოვრობს თბილისში, გავს გაჭრილი ბაშლივით. დიახ. და ამიტომაც გაგიჭდათ ეჭვი უფრო ძირითადად, იმიტომ რომ იყო ბევრი შემთხვევა. არ მიგვიქცევია ხოლმე სიმართლე გითხრათ, ამის ყურადღება, როდესაც ეს ჩემი მული კონკრეტულად ეს ერთი ტყუპისალი ამბობდა, რომ აი ვიღაცაში ვეშლებით, ვიღაცას მიმავგანეს, აი ვიღაცის სახელი დამიძახეს და გაგიჭდა ეჭვი, რომ არის ნამდვილად სოცხალი თან აი იუსტიციის საბუთიდან და გამომდინარე. გენეტიკური ტესტი თუ აქვს თქვენ დედამთილს ან თქვენ მოსაკეთებულს? გენეტიკური ტესტი არ აქვს. ისევ ფიქრობთ, რომ გენეტიკური ტესტი აუცილებლად უნდა გაიკეთოთ, იმიტომ რომ თქვენი მონაცემები მსოფლიო ბაზაში დაფიქსირდება და შეინახება 500 წლის განმავლობაში. ასე რომ მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, წარმატებას და პოვნას გისურვებთ, რა თქმა უნდა. როდესაც შეიქმნა ჯგუფი ბეძებ, მე და ჩემი მეგობრები, ანუ ჯგუფის ადმინისტრატორები ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დავდგეთ. პრობლემა გამოიხატებოდა იმაში, რომ ჩვენს მიმართ განხორციელდა არაერთი მუქარა, შეურაცხყოფა და ძალიან ბევრი ადამიანი გვირეკავდა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვაკეთებდით სულ საქმეს, ჩვენ ვანგრევდით ოჯახებს და ჩვენ ვქეკავდით ისეთ ისტორიებს, რომლის ამოქეკვაც არ ღირდა. მიმართეთ იურისტებს, მიმართეთ ფსიქოლოგებს, არ ვიცოდით რა გზა მოგვეძებნა და ბოლოს მივედით იქ, სადაც რეალურად პირველი ნაბიჯი უნდა გადაგვედგა. ეს ბოლო ნაბიჯი იყო დეკანოზი შალვა კეკელია, რომელთანაც მივედი მე და მოუყევი ამ ჯგუფის შესახებ შარშან ზუსტად ამ დროს და მას მოუყევი ის, რომ აი ესეთ ჯგუფი შეიქმნა, ამდენი ათობით ათასი ადამიანი არის გაწევრიანებული, თუმცა ვართ პრობლემის წინაშე და რა ვქნათ. мама шалвам ისეთი ისტორია მომიყვა, რამაც დაგვარწმუნა ყველა ჩვენგანი იმაში, რომ ჩვენ რეალურად სწორ გზას ვადექით და ვაკეთებდით კეთილ საქმეს და არა ბოროტს. მოგესალმებით. გაიხარეთ, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ პირველ რიგში იმისთვის, რომ გზა გაგვინათეთ, ასე ვთქვათ, თავის დროზე და იმისთვის, რომ ახლა ჩვენთან ხართ სტუმრად. დავიწყოთ ცოტა რთული კითხვით, მაგრამ რეალურად ეს არის ის კითხვა, რომელზეც პასუხი ყველა გაშვილებულ ადამიანს აინტერესებს. ღირს თუ არა მოძებნა, ძებნის დაწყება ბიოლოგიური მშობლის? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მერთვა დააგლოს და გაგახაროთ და ღვთის კურთხევა წყალობა, მადლი და სიკეთე მერთვა არ მოგეპოვოთ. რაც შეეხება ღირს თუ არა მოძებნა მშობლის, ან ღირს თუ არა მოძებნა საკუთარი შვილის, ადამიანმა უნდა იცოდეს სიმართლე.
არ შეიძლება ადამიანის სიმართლის გარეშე დარჩეს და საბოლოო ჯამში სიმართლე მაინც გაცხადდება, მე როდესაც ჩვენ ადამიანს გარდაიცვალა და სიმართლე ასე არ დაიმალება და ყველაფერი საბოლოო ჯამში გაცხადდება, მაგრამ ზოგიერთ ადამიანს გვინდა რომ ეს სიმართლე გაცხადდეს აქვე. აქვე გაგუცხადდეს რაღაცა სიმართლე, აქვე ვიცოდეთ ამ ყველაფერს შესახებ და მე ფიქრობ რომ როცა ადამიანი ცხოვრობს მაგალითად ეკლესიური ცხოვრებით, ეკლესიური აზროვნებით და ეს ოღონდ თელი გააზრებული აქვს ეს ყველაფერი, მისთვის ეს სიმართლე პრობლემას არ წარმოადგენს, ამიტომ მან იცის როგორ უნდა შეხვდეს ესეთ სიმართლეს და როგორ უნდა გადაიტანოს ეს განსაცდელები, რომელიც მის ცხოვრებაში, აი მაგალითს რომ მოყვეთ ახლა ესეთი მაგალითი, რომ აი ადამიანი მაგალითად იყო გაშვილებული თელი ცხოვრება, ის იმ ადამიანებს ვისთანაც ისდებოდა თვლი და საკუთარ მშობლებად, ის გვარი რომელიც მას მიღებული ჰქონდა იყო მის უსაყვარლესი გვარი, რომელიც მან მიიღო მისი ანუ მშობლების გარდაც აყვანილი იყო და საკუთარი გვარის შესახებ მან არაფერი არ იცოდა და საოცრად ამაყობდა ამ ყველაფრით, ცხოვრობდა ამ წესით, რა წესით იმ ფარში არსებობდა იმ ქალაქში, იმ სოფლში, იმ უბანში და თელი მისი ცხოვრება ამ ყველაფერზე იყო აწყობილი. და უცებ წარმოგიდგენთ, შეიძლება ამ ადამიანმა გაიგოს, რომ თურმე ეს არც მისი გვარია, არც ესენი არ არის მისი მშობლები, არც ეს სანათესაო დიდი წერ, რომელიც მას ყავდა და რითაც ბიძაშვილები, მამიდაშვილები, ეს თელი ამხელა ხო, ამხელა სანათესაო და უცებ არკვევ, რომ თურმე ეს ადამიანები, ვისაც შენ თელი ცხოვრება პატივცემდე გიყვარდა, რაღაცა საოცარი დამოკიდებულება ქონდა, თურმე შენ და ხურცი არ არიან, ანუ შენ მათთვის ხარ უცხო, იმიტომ რომ შენ სხვა ოჯახიდან ახა, სხვა ადამიანი ხარ, სხვა ცხოვრების წესით აქვს, თურმე სხვა ხარ, ამათგან განსხვავებით ხარ სხვა, რომელიც იყო შენი სილ და ხორცი. როგორი რთულია ხა ამის გაგება და ამის გააზრება. ერთით აი ძალიან რთულია, მაგრამ ეკლესიური აზროვნები ძალიან მარტივიცაა ამის გაგება, იმიტომ რომ შენ მადლიერი ხარ, რომ თუნდაც ის წლები გაატარე ამ ადამიანებთან, ვინ შენ ესე შეგაყვარე საკუთარი თავი, ესე გაგზარდეს, შენზე იზრუნეს, იფიქრეს, ამ ხელა სანათესაო შეგძინეს, ესეთი სამეგობრო შეიძინე, ესე წრეში გაიზარდე და ის გვარი, რომელსაც შენი გამზდელი ატარებ და შენც არის სამეგობრო გვარი და შენ ბიზნერი ხარ, რომ შენ ამ გვარის მატარებელი ხარ და შენთვის ეს ძალიან მარტივია ამ ყველაფრის გაგება. თუ ეკლე, მაგრამ თუ რაღაცა ეკლესია ზუნება არა გაქვს, შეიძლება ადამიანი ჩავარდეს დეპრესიაში, შეიძლება უძიმეს მდგომარეობაში ჩავარდეს, შეიძლება ამ ბოძებნო და მდგომარეობა მის ადამიანს შეიძლება ძალიან დააზიანოს და მისი სული და მის ხორება შეიძლება დაინგრეს. ანუ ძალიან რთულია. გვაქვს აი ერთი შედეგი, რომ ადამიანი ბეცალ შეიძლება გაბედნიერდეს, ესე თქვენ ვიდეო ნახე, ეს დედას შვილი მივიდა და შვილი ამ წერო იგონა, რომ თუცა თურმე შვილი უთხრეს, რომ შენი შვილი გარდაიცვალა, წარმოიდგინე, საშუალოდ გარდაიცვალა შენი შვილი და მანიცო რომ შვილი იყო, მისი შვილი იყო გარდაცვლილი, წარმოიდგინე, თილი ცხოვრება ესე ფიქრობდა, ტიროდა საკუთარ შვილს და უცებ წარმოიდგინე, ამ ხელა კაცი მოდის და იგებ, რომ თურმე შენი შვილი ცოცხალია და აგერა შენ შეიძლება გეხუტება შენი შვილი. აი ის სიხარული, ეს კადრები ნახეთ, შენც იყო აი არ ვიცი, აი საოცრად ამაღელვებელი კადრები და აი არ ვიცი, ეს ადამიანი თავიდან დაიბადა ალბათ, იმიტომ რომ მე ვიცი რა შვილს გარდაცვალება, მე ოთხი შვილი გარდაცვლილი ყავს და თან გარდაცვლილი ყავს ახალდაბადებული და ჩემი ხელით ყავს ჩემი შვილი დაგრძაული. ახლა წარმოიდგინე, ის 90-იან წლები რო ყოფილიყო და ვიღაცას ესე ჩემი შვილი მოეპარა, წარმოიდგინე, ესე გაესხვისებინა და დღეს რო გამეკო და მე როცა ესე ვიტანჯებდი და ამ კი უდიდესი ბედნიერება, მაგრამ ამასთან ერთად რამდენად დიდი ტკივილი, რომ იცი რომ შენ შვილი არ აყავს და ვიღაცამ წარმოიდგინე ამით რაღაცა თავის ბიზნესი და თავის საშინელება გააწყო, წარმოიდგინე და მე შვილი წამართო, აი ეს ამაზე დიდი საშინელება არ არსებობს. მაგრამ ამ მომენტში დიდი ბედნიერება, რომ შენი შვილის შესახებ რაღაცას იგებ, შენი მშობლის შესახებ იგებ რაღაცას, თუნდაც არ მოპარა, თუნდაც გაგაშვილა მშობელმა. რაღაც ამ მომენტში იყო ძალიან პატარა ასაკის, ვერაცნობიერებდა თავის მდგომარეობას, რაღაცა შეცდომა დაუშვა, შეცდენილი, უამრავი პრობლემა შეიძლება იყოს და ზოგჯერ ესე ადამიანი არ არის ყოველთვის ერთნაირ ასაზე, ერთნაირ ფიქზე. ადამიანები უშვებ ცხოვრებას შეცდომებს, ზოგჯერ არ გესმის ცხოვრების წორი წესი. ვერაცნობიერებდა თუ ამ ნაბიჯს ახლა დღეს რო გადადგა, რა შედეგები მოყვება ამ ნაბიჯს, ვერ ფიქრობ და რამდენი შემთხვევა მქონია, რომ ადამიანს დაურეკავს შემთხვევა, აი აბორტი მინდა გავიკეთო, მე ვერ გავუძლებ ამას, ამ ტკივილს, ამ ყველაფერს და მერჩენი ახლა მოკლა საკუთარი შვილი მუცელში. ადამიანი გიერეკავს, ამას გეუბნება, ამას წარმოდი, მადლობა გმოსო, გიერეკავს და მე გვისაუბრია და გადავაფიქრებია ადამიანს საკუთარი შვილის მოკლა და მე რომ მოყვანია ბავშვი ნათლობაზე და მეთქი ამის მოკლა საპირე და მომორა, აპატე რას, აი მას ხომ მოუვიდა საკუთარი შვილის მოკლის, აი მომენტში ჰქონდა ეს ასე, მაგრამ მან გადაიფიქრა, ესევე შეიძლება ადამიანს ადამიანმა გადაწყვიტო საკუთარი შვილის გაყიდო, რაც საშინელება ვერც კი წარმოადგენია, ადამიანმა როგორ შეიძლება გაასხვესო ის, ვინც შენია და შენი სისხლი და შენი ხორცი და შენი ნაწილია, შენი ცხოვრების ნაწილია, აი როგორ უნდა გაასხვესო, ვერაფერ წარმოადგენია, არ ვიცი ამათ გონებაში ვერაფერ ვიხედები, მაგრამ არის რაღაცა ამ ადამიანს აქვს გამართლება, იმიტომ რომ
იმ მომენტში ადამიანებს ვერ აფიქსირებს, ვერ ხვდება რაღაცა გაორბისის საზოგადოებრივ აზრს, იმიტომ რომ შეიძლება მის შესახებ გაიგონეს, შეიძლება მე ვეღარ გათხოვდეს, რაღაც პრობლემები შეექმნას და უამრავი რამე შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს და იმ მომენტში ადამიანი ხედავს, ეძებს გამოსავალს და ყველაფერში ეძებს გამოსავალს და გონია რომ ეს გამოსავალი, რაც მე ადამიანს მე ტელესხორის გამოებში ძალიან ტანჯავს და ძალიან აგროს. ამიტომ ისო თქვენ ამას აკეთებთ, ეს არანაირი ჩემ არა ჩემს კი არა ამდუოდ არა დანაშაულ და პირიქით, ეს ძალიან კარგი საქმე რომ თქვენ ადამიანებს ეხმარებით იმაში რომ ადამიანებმა ერთმანეთი იპოვო და მით უმეტეს შობელმა შვილი და შვილმა შობელი. ამაზე ძვირფასი საქმე რა ალბათ რა უნდა იყოს. მადლობა. თუმცა აქვე მივადექით მეორე პრობლემას. იმ ბიოლოგიურ მშობლებს, რომლებსაც მათ საკუთარი ნებით თქვენ შვილებზე უარი, შემდგომ დაოჯახდნენ, ყავთ ახლა მეუღლე, შვილები, რომლებსაც არ იციან იმ ბავშვის შესახებ არაფერი და ძალიან აგრესიით ხვდებიან, არა მარტო ჩვენ, როდესაც მივდივართ ამ თემაზე სასაუბროთ, არამედ შვილებსაც, რომლებსაც იპოვეს, იმიტომ რომ რეალურად შვილები მათთვის უკვე საფრთხეები არიან, მათი ცხოვრების საფრთხე გამოდის ის შვილი, რომელსაც თავის დროზე უარი თქვა. ამ დროს როგორ უნდა მოიქცე შვილი? ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემაა, იმიტომ რომ ძალიან რთულია, თუნდაც ეწამდება გოგონა პატარა, მასახში იყო როგორც 17 წლის თუ 18 წლის, ან 16 წლის. უფრო პატარებიც იყო 15-16 წლის და უცე ვერაც ნობიერებ და დაფეხმძიმდა, მე რა გააშვილა ეს ფესბოში. ანუ ცუდი რამე გააკეთა საშინლებ, მაგრამ იმ მომენტში ამას ვერაც ნობიერებ და ყველაფერს მე რა გათხოვდა მის მაქმარო ამის შესახებ არაფერს გამომხილა, ვერ უთხრა, ვერ მოუყვა წარმოდგენა ეს ამბავი. თავის დროზე ვერ უთხრა და მე რე უკვე დაგვიანდა. მე ძალიან რთულია უკვე ეს ყველაფერი გამომხილო და ამ დროს უკვე შეიძლება გოჯახი ყავს, ქმარი ყავს, შვილები ყავს, უკვე სანათესაო შეხარ წოჯახი, აი ძალიან რთულია და ამ დროს მოდიან და გეუბნებიან შენ შვილი ყავს და შენმა უჯახმა შეიძლება გაიგოს, შენმა შვილმა უნდა გაიგოს ეს, შენმა მეუღლემ ნათესაობა. ძალიან რთული ამ სტერეოტიპს ადამიანები ხი გადააბეჭოს და შენ ამ ყველაფერს და შეიძლება ამ დროს მართლა კიდევ ისე შეცდომა დაუშვას და ისევ იგივე გამოდის, თქოს რომ მე არ მინდა ეგ შვილი, იმიტომ რომ ამა შეიძლება ჩემი ცხოვრება დაანგრიოს, კი, იმიტომ რომ ძალიან რთულია, აი როგორ რაღაცე ღვთელმა მით უმეტეს ამ ადამიანებს ვერ გაუგო, ძალიან ძნელია, მაგრამ მე რე მათაც ძალიან დიდი ტკივილი იქნება საბოლოო ჯამში ძალიან ეთკინებად გული ამ ყველაფერზე უარი თქოს, იმიტომ რომ ჯობია რაღაცა მიანდო ღვთისნებას და ჯობია რომ შენ შვილი რომელიც მომენტში გაწირე შენი მხრიდან, მაგრამ არც გესმოდა და შენ კომფორტს აწყო და მე როგორც ყველაფერი არ დამენგრე და ჩემ თავზე ვაწყო ამას და საკუთარ შულს კიდევ მეორეჯერ ხელს ყრა, აი ერთხელ ხო კარიხერი და ერთხელ გააგდე წარმოიდგენ შენ ცხოვრები და მოიშორე, იმიტომ რომ შენ ამასთან ერთად ცხოვრება არ გინდოდა და საკუთარ შული გაწირე. თუ ადამიანი ქრისტიანული აზროვნებითა წარმოიდგენ იმას პირიქით ესეთი რაღაც რო გამოიჩნდეს, დიახაც უნდა თუ დამენგრეს ოჯახი, მე მას მეორეჯერ ხელს ვეღარ უკავთ. აი ეს ხო ღმერთის საჩუქარია, რომ ეს ადამიანი შენ თამოვიდა. ეხლა მინდა რომ ბიოლოგიურ იმ ბიოლოგიურ მშობლებს შევეხო, რომლებსაც უთხრეს რომ შვილი გარდაეცვალათ, ეს ბავშვები მოპარეს, გაყიდეს, გააშულეს და ეს მშობლები ეძებენ დღეს ბიოლოგიურ შვილებს. ხდება ხშირად ისეთი შემთხვევა, როდესაც შვილებს პოულობთ, მაგრამ ვერ ვეუბნებით. ვერც მშობელს და ვერც შვილს, იმიტომ რომ შვილმა არ იცის, რომ არის აყვანილი. აღსმდელი მშობელი არ გამოდის კონტაქტზე, არ უნდა კატეგორიულად ამის თქმა. შვილისთვის, სიმართლის თქმა, არადა თუ ადამიანი არის ნაშვილები, მისთვის ამის თქმა სისხლის სამართლის დანაშაულია და შესაბამისად ამ ხელა დანაშაულს ჩვენ თავზე ვერ ვიღებთ და ბიოლოგიური მშობელიც ესე იტანჯება. ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს ბიოლოგიური მშობელი? ძალიან რთულია წარმოგიდგენ შენ იცოდი რომ შვილი გარდაგეცვალა და უცებ იგებ რომ თურმე შეიძლება გარდაგეცვალა შვილი, შენ შვილი გაგიყიდეს წარმოიდგინე და შენი შვილი სადღაც იზრდება, როგორი რთულია ხო შენ ამის შესახებ იგებ და თან იმასაც იგებ რომ სადა შენი შვილი და სახელი და გვარიცი უკვე მისი, პოულობ მის სურათებს ხედ და უყურებ, ხედავ ამ ადამიანს და მერმედი ხარ მასთან, აი ძალიან ძალიან ძნელი და ძალიან ძალიან რთული ამ ყველაფრის გადატანა წარმოიდგინე და როგორი ხო შვილმა თელი ცხოვრება ყველაფერს გაუძლოს, მაგრამ აკიდანაც ეს საკუთარი თავიდან არ უნდა გამოდეს, თუნდაც ეს ბიოლოგიური მშობელი. ქონია შემთხვევა, რომ აი ესეთ გამოჩენილა დედა თქვენი იმით, აი რომ გაუგია რომ თურმე შვილი ცოცოცხალი ყოფილა, თურმე მისი შვილი თურმე გაუსხვისებიათ, მან ეს ყველა მან ამის შესახებ არ იცოდა არაფერი, მე რა გაიგოს ყველაფერი, მოძებნა საკუთარი შვილი, რომ გაიგო რომ ჩემ დაძის მრევლი იყო ეს ოჯახი და ჩემ დადიოდნენ, მოვიდა ეს ადამიანი ჩემთან დამელაპარაკა, მითხრა რომ ამო ეს შენთან დადიან ეს ადამიანები და ჩემი შვილია და მე არ ვიცოდი ჩემი შვილის შესახებ და გავარკვიე რომ ჩემი შვილი თურმე არ ყოფილა გარდაცვლილი, ეს თქვენი სტიქაროსანი არის ჩემი შვილი, უთქვამს ესეთი რაღაცა, მე დავლაპარაკები ვარ მშობლებს, ვის ხელშიც ეს ბავშვი გაიზარდა და ამათაც მიუღიათ ეს ყველაფერი და ერთად ყველაფერი აგვიხსნია, ერთად დამშდავართ ეს შობლებიც, ეს ნამდვილი მშობელი და ბავშვიც და ეს ყველაფერი გაგვირკვევია.
ჯაჭური სქემა, ასე ვთქვათ, ხო, ერთმანეთში უნდა კონდეს სიმართლე პირველში, ნათქვამი. დიახ. თამარ, უმთავრესი რა არის? აკ, უმთავრესი არის ჩვენ გამოვიდეთ აი იმის ბედნიერებიდან. ჩვენ აი თუ გვინდა რომ ადამიანები ბედნიერი, აი არ უნდა ჩაეროს თრამეში, თუ ხედავ რომ ეს იმას დააზიანებს და იმას პრობლემა შეექმნის. ჩვენ ეგოიზმიდან ის რომ მე ახლა ბედნიერი ვიყო და მე კარგად ვიყო და მე ეს ყველაფერი ავისრულ, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიან ყველა ადამიანს აქვს სხვადასხვანაირი ფსიქა. ჩვენ 4 წმები ვარ და 4-ვე სხვადასხვანაირი ხასიათი გვაქვს. 4-ვე სხვადასხვანაირი ხასიათი გვაქვს. ამიტომ არ შეიძლება ყველას ეს აი ერთი რაღაც შტამი გქონდეს, ერთი რაღაც ეს მიდგომა და უბრალოდ ესე ვიქცეოდეთ ყველას ეს. არ შეიძლება, შეიძლება იმ ბავშვს თან რომ მიხვიდე, შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს, რაღაცა შეიძლება მომენტში რაღაცა ტაბლეტებს სვამს, აი რაღაცა, აი ხორც რაღაც ამ დროს ესეთი რაღაცა რო უთხრა, ანუ გამოშედა, მე მინდა დედა ვარ და უნდა უთხრა, შეიძლება თელი მის ცხოვრება შეიძლება ძალიან ცუდი შედეგი დადგეს. და ის შვილი, ვისაც ეძებდა, შეიძლება შვილს ამ დავდა, გაგინადგურდეს. ხშირ შემთხვევაში ის შვილები, რომლებიც ბიოლოგიურ მშობლებს ეძებენ, ხვდებიან რაღაცა გარკვეული წნეხის ქვეშ და ახლობლებისგან, დასავლებისგან, სრულიად უცხო ადამიანებისგან, აი საკუთარი მაგალითიდან გამომდინარე რომ გითხრათ. არაერთხელ გამიგია მე ის, რომ მე ვარ უმადური, იმიტომ რომ მე პატივს არ ვცემ და არ ვაფასებ ჩემ ახსენ მშობლებს, რომ მე დავიწყე იმ ქალის ზებნა, ვინც გამყიდა და მიმაგდო და რა თმინდა ესეთი ადამიანი, რაში მაინტერესებს მე რა გვარი ვარ და რატომ არ ვცემ პატივს იმ ხალხს, რომლებიც არიან ჩემი ახლდენი მშობლებები და მათ სულებს, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფ იმითი, რომ ვეძებ ბიოლოგიურ მშობლებს და გეხვეწებს თქვენ უთხარით ამ ხალხს გააგებინეთ. ეს ნამდვილად არის, როგორ შეიძლება ეს, როგორ შეიძლება მე ჩენ ამ მე თუ აი მართა ის სწორი აზროვნება მაქვს, როგორ შეიძლება მე ჩემ ამღზელს პატივს არა თუ ამღზელს ქუჩაში რო ვიღაცა შემხვედრა და რაღაცა პატივი უცია, უბრალოდ რაღაცა პატივი უცია, ხო? იმის მიმართ გაქვს საოცარი მადლიერება, აი უმადურობაზე მძიმე ცოდვა არ არსებობს. უმადურობა არის აი ყველა ერთ-ერთი მომოკვდინებელი ცოდვა და როგორც მადლიერება არის ყველაზე დიდი ნიჭი ადამიანისა, ყველაზე დიდი აი მადლი ხვთვის წინაშე და მადლიერება. ესე უმადურობა საშინელი ცოდვა არ არსებობს. როცა ადამიანი უმადური ხარ და როცა ადამიანი ვერ აფიქსირებ მას, რომ ამდენი სიკეთე გაგიკეთეს და შენ ამ სიკეთეს ვერ აფასო. ეს იმას ხო არნიშნავს, რომ ახლა მე რო ვეძე, მე რო გავიგე, რომ თურმე ეს ადამიანები ჩემი ნამდვილი მშობლები არ არიან და მე ვეძე ნამდვილი, აქ უმადურობა რა შეშია. მე დიახ ძალიან ვაფასებ მათ ამ შრომას, რაც შენს მიმართ გაიღეს, უდესი პატივისცემა აქვს მათ მიმართ. ძალიანაც მიყვარს ადამიანები მათ თუ გარდაცვლები არიან პანაშვიდასაც სუხტი ლოცულობ მათთვის მიყვარს მაცაფლავზე ავდივარ არა თუ მაცაფლავზე ავდივარ ჩემ შულს მათი სახელი ქვია და იმას ახლა ვარქმევ ჩემს და ამაზე აუ ამაზე დიდი ბედნიერება რა უნდა იყოს ამაში და მე რო ნამდვილობას ვუძებ ამაში პრობლემასაც ვერ ხედავ ვერანაირად აი რატო უნდა იყოს პრობლემა ეს ყველაფერი მე თუ მაინტერესებს აი თუ გავარკვეს და რა გვარი ვარ რო გავარკვე აი რა ამაში პრობლემა რა არის იქ საოცარი პატივის ცემა აქვს იმ ადამიანებს მართაც ამის გარდა ხო ამრავი პრობლემაა, ინცესტის საშიშროება, იმიტომ რომ საქართველო ერთი კი, მაგრამ ეს როგორ რაღაცა ინცესტი აი არ დაეშვა მოხდისაგან, როცა შენ მიზეზი არ აქვს, როცა შენ წარმოიდგენ არაფერ შეშე ღმერთისგან არ დაეშვა ეგეთი რამე, აი ვერ წარმოიდგენია რომ აი ადამიანი ესე გაყიდეს, ესე რაღაცა დაეშვა და აი ღმერთი არ დაუშვა საკუთარი დაანძმა მოიყვანოს სულად. აი ვერ წარმოიდგენია როგორ შეიძლება ეს შეხვადე მე ხომ და შეგიყვარდეს რაღაცა ხომ უნდა მოხდეს. აი ადამიანს აი ავტობუსში რო ავდივართ ხო? ავედით ავტობუსში და დავჭიქი ვიღაცის გვერდ. ის შემთხვევით ის არ ხდება რომ ვიღაც გვერდ დავჭიქი. აი ის ადამიანი ის უნდა ჩდა არიყო ჩემ გვერდით. ავტობუსში რო ავედი. რომ გზავნოთ თვითონ სადაც რომ მივდიოდ და ჩემს გვერდზე რო ადამიანი ეს ესე უნდა ყოფილიყო ის ადამიანი უნდა ყოფილიყო ჩემ გვერდით. შემთხვევით არა ის ადამიანი შემ გვერდით არის წარმოიდგინე. მითუმეტეს ახლა ადამიანი ესეთ ადამიანს ახლა ესე გადაეყარო და ამდენ მილიარდენ ქვე დედამიწაზე წარმოგიდგენ მანდა მაინც თელ დედამიწაში მანდა შენ შენი დამოიყვანო ცოლო და შენი ბიძაშვილი არ მოხდება აი მე რაღაც შეგამდგონია რომ მსგავსი რამე არ დაეშვება ჩვენ მქონდა ერთი ესეთი შემთხვევა და ამაზე აუცილებლად გავაკეთებთ გადაცემას. როდესაც დაძმა იყო მეგობარი, უყოთ მართლა მადგობა ღმერთს რომ მეგობრები იყვნენ. უნივერსიტეტში ერთ ფაკულტეტზე ჩააბარეს და მეგობრდნენ და ეს მოხდა ნუ წლების წინ, დღეს ახლა 2 ასაკში. და სრულიად შემთხვევით, რადგან ყველა ეგმრნეოდა რომ როგორ გავხვათ, როგორ გავხვათ, როგორ გავხვათ, ჩვენი ჯგუფის აღმოჩენის მერე, მოდი გავიკეცოთ დენიმ და დაძმა აღმოჩენს. წარმოგიდგენია. ღვთის განგება არის გამოუკლებელი. ადამიანების ეს აი როგორ რაღაცეც ეს ღვთის განგება თვითონ ვერც კი წარმოიდგენს. აი თუნდაც ეს თქვენ რო ხა ეს დაიწყეთ, ესე შეიძლება ღვთის განგება, რომ თქვენ ადამიანებს ერთმანეთი აპოვნენოთ და თქვენ ღვთის ხერთვის იარაღი ხართ ახლა, რომელსაც ღმერთი იყენებს, თქვენ გიყენებს ღმერთს, რომ ადამიანები ერთმანეთს შეახვედროს, ადამიანს ერთმანეთი ანახოს.
ხთუსნა და ის აბსოლუტურად ღმერთით მე ჩვენს ყველას გვიყენებს ამ ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, სტუმრად მოსვლისთვის. Да имеди максимум ჩვენი მაყურებლები რომლებიც აი დღეს გადაწყვეტილების ირა შედგანან თქვენი რჩევებიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვან აზრს გამოიტანენ და ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს გადადგამენ თავის მოყურებლებს. რომ მოდით გადაცემაში რაზე მესაუბრავ იცოდ იმდენად ესეთი თემა იყო ჩემთვის რომ ვერც კი ხდებო ვერ ვალაგებდი აზრს ასე და მელაპარაკე საერთოდ აი როგორ უნდა მესაუბრა გიწკი არ ვიცი და ხთვის მალიც რაღაცა ძალიან კარგად გამოვიდა ყველაფერი და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ძალიან ცეთ თემა არის ამდენად სრული თემა ძალიან კი ძალიან ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თქვენს დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.